პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 5 საათზე. ვარლამ ციკლაურთან ერთად. გამოშვებას ვიწყებთ ქრონიკის ექსკლუზივით. ჩვენ მოვიპოვეთ ფოტომასალა, რომელიც ბათუმში კორპუსის ჩამონგრევამდე 48 საათით ადრეა გადაღებული, სადაც კარგად ჩანს, რომ ფარჩი ყველა კედელი მონგრეულია. ჩვენ დაზუსტებით არ შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე არის თუ არა რომელიმე მათგანი საყრდენი კედელი, თუმცა ერთი შეხედვით ჩანს, რომ კორპუსის სადარბაზოს ჩამონგრევამდე მის პირველ სართულზე საკმაოდ საკამათო სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობდა. ფოტოს ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ხედავთ. მაშველებმა, როგორც კადრებში ხედავთ, კიდევ ერთი ადამიანი იპოვეს. ახლა მიმდინარეობს მისი ამოყვანის პროცესი. გაიყვანეს, აღარ გაკადრე. გაიყვანეს. აღარ გაკადრე. როგორც კადრში ხედავთ, მაშველებმა ნანგრევებიდან კიდევ ერთი ცხედარი ამოასვენეს. რა ხდება ადგილზე ახლა, თქვენ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში ნახოთ. ადგილზე 24 საათზე მეტია, 300-ზე მეტი მაშველი მუშაობს. ჩვენ ცოტა ხნის წინ გავავრცელეთ ექსკლუზიური ფოტომასალა, რომელიც ბათუმში კორპუსის ჩამონგრევამდე 48 საათით ადრეა გადაღებული, სადაც კარგად ჩანს, რომ ფარჩი ყველა კედელი მონგრეულია. ჩვენ დაზუსტებით არ შეგვიძლია ვთქვათ ამ ეტაპზე არის თუ არა რომელიმე მათგანი საყრდენი კედელი, თუმცა ერთი შეხედვით ჩანს, რომ კორპუსის სადარბაზოს ჩამონგრევამდე მის პირველ სართულზე საკმაოდ საკამათო სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობდა. და რა ხდება ადგილზე? ჩემი კოლეგა დარეჯანი ჩხიკვაძე 24 საათზე მეტია შემთხვევის ადგილზე მუშაობს. ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და უფრო მეტ დეტალს გვეტყვის. დაჯი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ნანგრევებიდან რამდენიმე წუთის წინ ამოიყვანეს მამაკაცის ცხედარი, ის იპოვეს გარდაცვლილი და უკვე ტერიტორიიდანაც გაიყვანეს. სავარაუდოდ ექსპერტიზაზე მას ჩაუტარდება ექსპერტიზა. თქვენს კადრში ხედავთ, რომ ამ დროისთვის სამუშაოები არის გაჩერებული, თუმცა რამდენიმე წუთში უკვე გაგრძელდება სამუშაოები და მძიმე ტექნიკა გააგრძელებს მუშაობას. სავარაუდოდ ყველა ადამიანი უკვე არის ნანგრევებიდან ამოყვანილი. ბათუმი ტრაგედიის ეპიცენტრად იქცა. სამაშველო სამუშაოები კი თითქმის 30 საათია უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. მაშველები, როგორც ხედავთ, თითქმის პირველ სართულამდე ჩავიდნენ. ლოკაცია დაახლოებით იცოდნენ ამ მამაკაცის. დარეჯან, ჩვენ სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ამ წუთებში შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური აკეთებს მედიისთვის განცხადებას და ბუნებრივია მას პირდაპირ ეთერში მთავაზობთ. არა, არა, არა. პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო ოჯახებს. ძალიან მძიმე სიტუაცია, ცხრა ადამიანია გარდაცვლილი და ყველას ოჯახებს უსამძიმრებ ამ მძიმე სიტყვი იყო ნამდვილად გუშინ. დღესაც, რა თქმა უნდა, დღეს ახლა ვიპოვოთ 45 წუთის წინ მეცხრე გარდაცვლილი, ვისაც ვეძებდით. Ну ჩვენი ვარაუდით არც ერთი დაკარგული აღარ არის და სამძიმრო სამუშაოები შეჩერდება. იქიდან გამომდინარე, რომ მშენებლები მაინც ვარაუდობენ, რომ საფრთხე შეიძლება კიდევ მოხდეს რაღაც ჩამოშლა, რაღაცა ნაწილის, სულ ცოტა, ხედავთ, რომ სინკარებია, ეგრეთ წოდებული სინკარები, ბიტონები გადმოწეული და სანამ არ მოხდება მშენებლების შეკრება, ახლა იმჟელებენ, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს
ბიტონების ჩამოხსნა, სინკარების ჩამოხსნა და დაექვემდებარება დემონტაჟს თუ არის რაღაც ნაწილი მაინც, თქვათ, რომელიც იყო მიბული ამ კორპუსზე, ამას უკვე შენებლები გააწყვეტავენ. Ну, სამწუხაროდ კიდევ ხასუსო 9 გარდაცვლილია და ორი ცოცხალი გადარჩა საბედნიეროდ. გარდაცვლილებს შორის რამდენია ბატონო, ახლა არასრულწლოვანი რა შეგიძლიათ გითხრათ ამასთან დაკავშირებით ასაკიროდ? გარდაცვლილი 3-ია არასრულწლოვანი სამწუხაროდ. ერთი აშვის ძის ბავში, ერთი აწლისა, სამი ძის და მეორე 12 ძლი, მესამე 12 ძლი სამწუხაროდ და დანიშნულია უკვე სრულწლოვანები. შეიძლება გამოძიება სამაცხოვრებელი ექსპერტ კრიმინალისტები როდის დაიწყებენ მუშაობას? თქვენ ამბობთ დღეს დღისით რომ უნდა დასრულდეს ბოლომდე გაწმენდა, რომ შეიძლება მეტი დაკავებულები სამი ადამიანი რაც გითხარით, ანუ მეტი არ დაგუკავებია, თქო, გამოძიება გრძელდება დღეში. Ну, მომთხოვთ ახლა ყველაფრის გაკეთებას და გამოძიების დამთავრებას. რთული და კიდევ ვიძახი უნდა ნახონ საზიკოში რა მოხდა, რამ გამოიწვია ნგრევა. და აქედან გამოდი ჩვენ ვერ ვაჩერებთ ახლა სამუშაოებს რაღაც დროის განმავლობაში, რომ შენებლებმა მოგცენ ნებართვა, გავაგზელოთ, თუ არ გავაგზელოთ, არ გამოიწვიოს ჩვენ მუშაობა, ნგრევა და კიდე არ ჩამოწეს მე ნახევარი კორპუსი კიდე. მე დედა მხედველობის სამსახურის თანამშრომლები იყვნენ აქ გამოძახებული, რამდენიმე დღის წინ დაასურათ ეს და ჩვენი ინფორმაციით არსებობდა კონკრეტული ფოტო მასალა, რომ აქ იყო დაზიანებული კორპუსი. თუ დაკითხეთ ზერმა მე ვიზე მე გითხარით უკვე შუაზეს გავაკეთე ამაზე განცხადება. ჩვენი ინფორმაციით აფუფილ არანაირი დასურათება. პირველად გამოძია მიდის და ამას გამაზე თულ საჭირო იქნება გამოკითხავენ. რაც შეეხება პოლიციელები დარჩები, რა თქმა უნდა, საავადმყოფოს ეს ქუჩა დაიკეტება, გადაიკეტება, რომ გამოძრაოს ხალხმა, უკან ეზოშიც მოხდება, თქო, გაკეთება ბარიერების, რომ არ შევიდეს ხალხი იმ ზონაში, სადაც შეიძლება საფრთხე გამოიწვიოს. კიდევ გიმეორებთ, რომ შენებლები შეიკრიბებიან, მერიაში იმშელებიან, თუ როგორ უნდა მოხდეს, პირველ რიგში რისი დემონტაჟი უნდა მოხდეს და თქვა მოხდება თუ არა იმ ნაწილის, რაღაც ფლიგერის მთლიანად დემონტაჟი, თუ მარტო ჩამოშლილი სხვათი ბიტონის და შემდეგ აკეთება უკვე ნუ რესტავრაცია. კიდევ არის მონიტორინგი და მნიშვნელოვანი, რომელიც ეხება ასევე ამხანაგობის თავმჯდომარის წერილს, რომელიც არის შესული დოკუმენტი საჯარო რეჟში დღეს განცხადებაც გააკეთა. თუ არის ეს პირი დაკითხული, იმიტომ რომ რესტმა დაახარვეს და ნახავთ თუ აუც შესაძლებელია გაყალბებული ხელმოწერები. აუცილებლად ნახავთ თუ ჯერ არ არის დაკითხული. თუ მაგეთქული როგორც ვიცი არ არის ზუსტად ვერ გეტყვით თუ ნახოთ ტელეგრამი აქ ვიყავით გავაცენეთ და ხარ ზუსტად ვინ ვიცი რომ ყოფილიყო მერის პრობლემა და რაღაც აუცილებლად საქმეს ჩამაყენებდნენ ეს თემა არ ყოფილა თქვენი ინფორმაცია გადავამოწმებთ აუცილებლად მადლობა ბატონო ახთა ერთი კითხვაც თუ შეიძლება აი ამ ტრაგედიის შემდეგ მთავრობა აპირებს ვერავინეთ თქვენ მინისტრთა კაბინეტის წევრი ხართ რომ მსგავს რო გამოირიცხოს მოხდეს ვთქვათ შეცვლა რაღაც მონიტორინგის სისტემის ან იგივე მარცხის ოფიცრებს ნებისმიერ შეტყობინებაზე უკვე სხვანაირად მოხდეს რეაგირებები რათა თავიდან იქნას მსგავსი ტრაგედიები აქ არის ისეთ რა ეს ძალიან რთულ გუშინას ანუ შენებლობაზე გულისხმობ ხომ უკანო დაშენებებზე ეს გუშინას თქვი მე მგონი თუ არ შედები თუ დღეს კი რომ ეს არის სერიოზული პრობლემა მთელ საქართველოში არამედ არდამატო ბათუმში და თბილისში ბევრ ქალაქში ეს აკეთებული როგორც ქუთაისში ზუგდიდში შეიძლება ძალიან ბევრგან მიშენებები რომელიც ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენს რა თქმა უნდა. მე არ ვარ ახლა სეისმოლოგად შევაფასებ რა ამდენ ბალზე ეს მოუვა თქო მიწისძვრაზე ან ასე შემდეგ რთულია ესეთი პრობლემები თელ თბილისში უამრავი გვაქვს. ვისი პასუხისმგებლობა ბატონო ახლა გავიგეთ რომ პასუხისმგებლობა არის ყველას ყველას პასუხისმგებლობა მოქალაქეებისაც მათ შორის დაწყებულის 90 წლებში და სამწუხაროდ კიდევ მეორე საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ ეს ხდება. ეს არის ძალიან ცუდი. მადლობა. კაგარი დაზიანებული მოხდა თუ ეს დაზიანება რომელ კორპუს აქეთ თუ იქით კორპუს ვერ გეტყვით მაგას ალბათ საუბრობენ იმაზე რომ საფრთხეა მიმდებარე კორპუსი რა ეშველება ამ ადამიანს ან სადგადაიყვანეს საცხოვრება გამაგრებად მე წინასთან ავდოთ ვერ გეტყვით წინასთან რომ ამდენად თქვა საშიშია ეს რაც თქო რაღაც ზარებს მიიღებდა ალბათ ამიტომ დიდი ნგრევა იყო მესმის ამას ექსპერტებმა უნდა ნახონ შეაფასონ და ამათ დადონ ახ მაგას ჩვენ ვერ გეტყვით ნამდვილად დიდი მადლობა მადლობა თქვენ თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება ვახტანგ გომელაურის განმარტებით 9 ადამიანია შემთხვევის შედეგად გარდაცვლილი მან გარდაცვლილი ადამიანების ოჯახის წევრებს მიუსამძიმრა მისი თქმით მაშველებმა მეცხრე გარდაცვლილი სულ ცოტა ხნის წინ იპოვეს მისი ვარაუდით სამძებრო სამუშაოები უკვე შეჩერდება და კვლავ უბრუნდებით ჩემს კოლეგას დარეჯან ჩხიკვაძეს რომელიც თითქმის 29 საათია შემთხვევის ადგილზე მუშაობს. დარეჯან,
შინაგან საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ სამუშაოები უნდა შეჩერდეს. რა ხდება ახლა მანდ? როგორც კადრში ცხედავთ, სამუშაოები არის შეჩერებული, მძიმე ტექნიკამ უკვე შეაჩერა სამუშაოები, ასევე შიდა აღარ მუშაობს ცოცხალი ძალა, თუმცა ისინი რჩებიან შიდა ტერიტორიაზე. სამაშველო სამუშაოები თითქმის 29 საათი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობდა შიდა ტერიტორიაზე, როგორც აღნიშნეთ, რჩებიან მხოლოდ მაშველები და ასევე პოლიციელები. უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებით 9:00 საათის წინ გაამკაცრეს და ტერიტორიიდან სრულად გამოიყვანეს მოქალაქეები. ლაკები და მედიის წარმომადგენლები. არსებობს რისკი კორპუსის ნაწილის კიდევ ჩამონგრევის, სწორედ ეს გახდა სამუშაოების შეჩერების მიზეზი. ეხლა უკვე ექსპერტები შეისწავლიან კორპუსის ნაწილის მდგრადობას და ამის შემდეგ უკვე მოხდება ტერიტორიის სრულად გაწმენდა. 9 ადამიანი ამოიყვანეს, 9 ადამიანი ემსხვერპლა ტრაგედიას. ბათუმში სულ ცოტა ხნის წინ ამოიყვანეს ერთი გარდაცვლილი და ის უკვე გადაიყვანეს ექსპერტიზაზე. ნანგრევებს შორის გარდაცვლილი იპოვეს, ნანგრევებში გარდაცვლილი იპოვეს დედაშვილის ცხედარის და წუხანდელი ღამე მხოლოდ ერთი ოჯახის ტრაგედიით არ დასრულებულა. ასევე გარდაცვლილია კიდევ ორი არასრულწლოვანი და მათი დედა. 9 ადამიანი ემსხვერპლა ჯამში ბათუმში ტრაგედიას. ნანგრევებიდან 11 საათიანი ძებნის შემდეგ ამოიყვანეს 36 წლის მამაკაცი, რომელიც კლინიკაში არის გადაყვანილი და ეს არის ის მამაკაცი, რომელიც გუშინ მთელი დღის განმავლობაში მაშველებთან იყო კონტაქტზე. ასევე შეგახსენებთ, რომ სამაშველო ოპერაციის დაწყებიდან დაახლოებით 9:00 საათში მაშველებმა შეძლეს არასრულწლოვნის გადარჩენაც, რომელიც შემთხვევის დროს იმყოფებოდა ავტომობილში და ავტომობილი მოექცა ნანგრევებში. რა გახდა ნგრევის მიზეზი, ბუნებრივი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტზე დაწყებულია გამოძიება და სამი პირი არის დაკავებული. გამოკითხვები გრძელდება და არ არის გამორიცხული კიდევ გაიზარდოს დაკავებულთა წრე. მადლობა, ბათუმიდან ბოლო ცნობები დარეჯან ჩხიკვაძემ გაგვაცნო და აჭარის სამაშველო სამსახურის უფროსი აკეთებს ახლა მედიისთვის განცხადებას. ჩვენ შეგვიძლია ეს პირდაპირ ეთერში მოусმინოთ. შეტყობინებას შემოსთანავე დაახლოებით 2 წუთში იყო მობილური ჯგუფები ადგილზე. შესწავლილი იქნა არსებული სიტუაცია. რეგიონებიდან დამატებით მობილიზებული იქნა მეხანძრე მაშველები, დაახლოებით 400 მეხანძრე მაშველი მონაწილეობდა სატყეღამისო რეჟიმში, მონაწილეობას ღებულობდა სამაშველო ღონისძიებაში. წინასწარ შესწავლილი იქნა სავარაუდოდ არს მოყოლი ნანგრევებში მოქალაქეების ადგილმდებარეობა და წერტილოვანად მიმდინარეობდა მათი აღმოჩენის, მათ აღმოჩენაზე სამაშველო ღონისძიებები. სამუშაო რეჟიმი იყო სადღეღამისო ჩანაცვლებით და მაქსიმალური გააკეთეს მეხანძრე მაშველებს და მინდა ყველას მადლობა ვუთხრა. ერთი კითხვა, კონტაქტის დამყარება ხდებოდა? კონტაქტის დამყარება მოხდა ყველდერთ მოქალაქესთან. მადლობა. მადლობა. თქვენი სახელი გვარი? გუნგერბათა. როგორც მოისმინეთ, აჭარის სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელმა გააკეთა რამდენიმე წუთის წინ მედიისთვის განცხადება. მისი თქმით, სამაშველო ღონისძიებაში 400-მდე მეხანძრე მაშველი იყო ჩართული. მან მეხანძრე მაშველებს გაწეული სამუშაოსთვის მადლობა გადაუხადა. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო არ არის მშენებლობის ნებართვის გამცემი ორგანო. მას არ გაუწია მშენებლობის ნებართვა ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე განთავსებულ საცხოვრებელ კორპუსში სამუშაოებთან დაკავშირებით. ამის შესახებ განცხადება გააკეთა ოლეგ თორთლაძემ, საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა. 4 ოქტომბერს შემოტანილი განცხადება, რომელსაც თან ახლდა ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობის კრების ოქმი 100%-იანი დასწრებით თავმჯდომარის ხელმოწერით, სარდაფის აზომვითი ნახაზი და პირველი სართულის უძრავი ფართის ამონაწერი
მოითხოვდა განაცხადებელი სარდაფისა და საცხოვრებელი ფართის ფართებზე ერთიანი საკუთრების უფლების რეგისტრაციას. საჯარო რეესტრმა კანონმდებლობით განსაზღვრულ 4 სამუშაო დღეში მიიღო გადაწყვეტილება წარმოების შეჩერების შესახებ და განცხადებელს დამატებით მოსთხოვა ერთიანი აზომვითი ნახაზის წარმოდგენა. აღნიშნული წარმოება აბსოლუტურად არანაირ შემთხვევაში არ არის სამშენებლო სამუშაოთა, რომელიც უკვე დაწყებული იყო და ვერ იქნებოდა ასეთ სამუშაოთან არანაირ შემთხვევაში. წარმოება ეხებოდა მხოლოდ უძრავ ნივთზე საკუთრების უფლების რეგისტრაციას. ამ წუთებში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე აკეთებს მედიისთვის განცხადებას. ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს პირდაპირ ეთერში მოუსმინოთ. პირველ რიგში მინდა მიუსამძიმრო გარდაცვლილების ოჯახს. ეს არის უმძიმესი ტრაგედია ამ ქალაქისთვის, ამ ქვეყნისთვის, პირადად ჩემთვის და ასევე დიდი მადლობა გადაუხადო თითოეულ მაშველს, რომელიც 2 დღის განმავლობაში თავგანწირვით ცდილობდა ადამიანების გადარჩენას. მადლობა მინდა გადაუხადო შინაგან საქმეთა მინისტრს, ბატონ ვახტანგომელაურს, რომელიც 2 დღე აქ იმყოფება და პირადად ხელმძღვანელობდა მაშველების და შესაბამისი უწყებების კოორდინაციას. რაც შეეხება სხვა საკითხებს, როგორც უკვე თქვენთვის ცნობილია, ყავს 9 დაღუპული, ასევე მაშველება მოახერხეს, გადარჩენილი იყო მცირეწლოვანი ბავშვი და ერთი მოზარდი, მათი მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და შემდგომ უკვე რაც შეეხება ამ შემზარავი ტრაგედიის მიზეზებს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე გამოძიება გასცემს ობიექტურ და სრულ პასუხს. ასევე თქვენთვის ცნობილია, რომ უკვე შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები გატარდა და გარკვეულ პირებს უკვე წარედგინათ ბრალი თვითნებური სამშენებლო სამუშაოები. მე ბატონიკე, ჩემთვის ხოსთან დაკავშირებული აზიანებულ კორპუსს ძირითად კედელზე, რომელზეც წეკრად გასასწრაფო ბატონო ბატონიკე გადგა. მოქალაქეები ამბობენ, რომ ისინი რეკავდნენ აწუდებს. მოვიდა ზედამხედველობის სამსახური და ნახარო დაზიანებები იყო, თუმცა რეაგირება არ ყოფილა. ერთი მე ხა ცალკე აღებული რომელიმე უწყების ნაცვლად ვერ გაქცევთ პასუხს, როგორც თქვენ ხედავდით. 2 დღე ყველა ვართ ჩართული ამ სამაშველო ოპერაციაში, თუ კი არსებობს რაიმე ფაქტი, სადაც ნებისმიერმა მოხელემ არ შეასრულა თავის კანონით დაკისრებული ვალდებულება, რა თქმა უნდა, ყოველას მიმართ დადგება პასუხისგება. მაგრამ პირველ ეტაპზე გამოძიების წინასწარი ვერსიით ბრალი აქვთ კონკრეტულ კერძო პირებს წარდგენილი. ამიტომ ხელობის სამსახურმა ამაზე საუბრობ ბატონო. ამიტომ ჩემთვის ეს ფაქტი და კონკრეტული სრულფასოვანი ინფორმაცია არ არის ცნობილი, ამიტომ ვერ გაქცემ პასუხს, თუმცა დაველოდოთ გამოძიების საბოლოო შედეგს. დაზიანებულს კეთილზე ბრძანა რომ ეს დაზიანებან გრევის შედეგად თუ არსებობდა აღნიშნული ზარი კაცი. რა ბედიელის ამბავი. გუშინაც ეს ტექნიკური საკითხია და გიპასუხებთ რა თქმა უნდა. გუშინაც და დღესაც თავარი არის ადამიანის სიცოცხლე და ეს სამაშველო ოპერაცია მიზნად ისახავდა მაქსიმალურად მეტი ადამიანის გადარჩენას. ეხლა რაც შეეხება სხვა საკითხებს, პირველ რიგში აქ მოხდება შესაბამისი სპეციალისტების, როგორც კონსტრუქტორების, ასევე გეოლოგების მობილიზება და ისინი შეაფასებენ აქ არსებული საცხოვრებელი სახლების უსაფრთხოებას და ამის მიხედვით იქნება მიღებული გადაწყვეტილება. რაც შეეხება დანარჩენ შემდგომ საკითხებს, პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიგლოვოთ ეს ადამიანები, ვინც დაგვაკლდა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მათი ოჯახებისთვის და დანარჩენი ყველა სამსახური გააკეთებს მაქსიმუმს, რომ არც ერთი ადამიანი და არც ერთი მათ შორის აქ მაცხოვრებელი არ დარჩეს ყურადღების გარეშე. დანარჩენი ის ვერსიები, რომელზეც მე პირადად არ მაქვს ინფორმაცია, ან არის გარკვეულწილად სხვადასხვა წყაროდან ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეფასდება. მოსახლეობა ამბობს, ბატონ თორნიკე, რომ დიდი ხნის განმავლობაში იყო მიმართები, რომ ზედამხედველობის სამსახური იყო მოსახლეობა. ეს დოკუმენტი, ეს თუ არა და პირადად იქნება თუ არა პასუხისგებელი, რომ ეს საქმე ბოლომდე მივა და ბოლომდე. მე გიპასუხეთ, რომ გამოძიება გასცემს ყველა კითხოს პასუხს. დანარჩენ ვერსიებზე, რა თქმა უნდა, ვერ გიპასუხებ. მადლობა. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თორნიკე რიჟაძის განცხადება მოისმინეთ. მისი თქმით, ის რაც მოხდა არის უმძიმესი ტრაგედია ქალაქისთვის და ქვეყნისთვის. მან მაშველებს მადლობა გადაუხადა გაწეული საქმიანობისთვის, მიუსამძიმრა გარდაცვლილთა ოჯახის წევრებს. თორნიკე რიჟაძემ გამოძიების შესახებაც ისაუბრა.
ექიმები ნანგრევებიდან ამოყვანილი კაცის გადასარჩენად იბრძვიან, მისი მდგომარეობა ამ ეტაპზე არის მძიმე, ის მართვით სუნთქვაზეა. Სადგზე გავეცანით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობას. ის რჩება ისე მძიმე მდგომარეობაში, თუმცა სტაბილურია. მას სასიცოცხლო პარამეტრები რეგულირებადი აქვს. გამოხატულია ღია ტრავმა კოჭწვივის სახსრის, ღია მოტეხილობა და რაც მნიშვნელოვანია, რბილი ქსოვილების, ხანგრძლივი ზეწოლის სინდრომი. ამ ეტაპზე ვიმეორე პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა ისევ მძიმე და მას მიეწოდება საჭიროების მიხედვით ადეკვატური რეანიმაციული მკურნალობა. სამედიცინო პერსონალი მაქსიმალურ საკეთებს მისი სიცოცხლის გადასარჩენად. შემოსვლის დროს პაციენტს აღინიშნებოდა ტრავმული შოკის კლინიკა, კი შემოდიოდა კონტაქტში, მაგრამ იყო სომნოლენტური. აღინიშნებოდა სხეულის მრავლობითი დაზიანებები, ჩაუტარდა ღრმა კლინიკური ინსტრუმენტალური ლაბორატორიული კვლევებიც, რის შედეგადაც დიაგნოზი ჩამოყალიბდა შემდეგნაირად: ქალატვინის და გუნკერდის დახურული ტრავმა, მარცხენა ფეხის ლატერალური გოჯის ღია მოტეხილობა და რბილი ქსოვილების ხანძლების ზეწოლის სინდრომი, ანუ კრაშ სინდრომი. ეს შეშიპება აღინიშნებოდა გულკერდის წინა ზედაპირზე და მარცხენა ზედა კიდურზე. პაციენტი გადაყვანილი იყო მართვით სუნთქვაზე და მკურნალობას ახლა აგრძელებს რეანიმაციულ განყოფილებაში. მდგომარეობა რჩება მძიმე, საყურადღებო და უტარდება სათანადო მკურნალობა. მის მამ მთელი დღის განმავლობაში იყო ხაზზე, ანუ კონტაქტზე იყო, მაშველები საუბრებოდნენ და ამბობდა რომ კარგად ვარ, მაქვს აერი, ანუ შანგბადის პრობლემა არ ქონდა, ფეხზე იყო გაჭედილი მთელი დღის განმავლობაში, ცალი ფეხი და ხელი ქონდა მოყოლილი, თუმცა მაშველებმა შეძლეს უნებლად მისი ამოყვანა, ამჟამად უკეთდება ოპერაცია ხელზე, აქვს უნებლობითი დაზიანებები. ბათუმში ნგრევისას დაღუპული ბავშვების დედაც გარდაიცვალა. 35 წლის ქალის მდგომარეობა კლინიკაში შეყვანის დროს იყო კრიტიკული. გამთენისას მაშველებმა ნანგრევებიდან მისი შვილების 1 და 9 წლის ბავშვების ცხედრები ამოასვენეს. პაციენტი შემოყვანილი იყო უმძიმეს მდგომარეობაში, სასწრაფო დახმარების მანქანაშივე დამძიმდა მისი მდგომარეობა, დაფიქსირდა გულის გაჩერება. ემერჯენსში აღდგა გული და ღამის განმავლობაში რამოდენიმეჯერ დაფიქსირდა გულის გაჩერება აღდგენით. ძირითადი დიაგნოზი იყო ქრონიკული ზეწოლის სინდრომი, აღინიშნებოდა მრავლობითი მოტეხილობა, შინაგანი ორგანოების დაშეჟილებლობა და პროფუზული სიზღდენა. კოპირებული იქნა სიზღდენა, ჩატარდა კვლევა და მკურნალობა შესაბამისი პროტოკოლით. პაციენტი მკურნალობას აგრძელებდა რეანიმაციულ განყოფილებაში, მიუხედავად ყველა მიღებული ზომისა, დღეს დილით დაფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებების შედეგად ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის გრევის ფაქტზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში სამი პირველ სართულზე მდებარე ბინის მესაკუთრე 1975 წელს დაბადებული ზბ, 1962 წელს დაბადებული ხს და 1992 წელს დაბადებული გს დააკავეს. დანაშაულები 2-დან 10 წლამდე ვადი თავისუფლების აკვეთა სიტუაციებს გამოძიებით დადგინდა, რომ ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე მდებარე საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე ერთ-ერთი ბინის მფლობელმა ზბ-მ ბინაში სარემონტო სამუშაოებისათვის ხს და გს დაიქირავა. ბინის მესაკუთრის მითითებითა და უსაფრთხოების წესების უხეში დარღვევით საცხოვრებელ ბინაში სამშენებლო სარემონტო სამუშაოები განხორციელდა, რამაც მიმდინარე წლის 8 ოქტომბერს საცხოვრებელი კორპუსის ერთი სადარბაზოს ჩამონგრევა გამოიწვია. სამშენებლო ან სხვა სამუშაო წარმოებისას უსაფრთხოების წესის დარღვევის და სხვის ნივთის დაზიანების ან განადგურების ფაქტებზე, რომელსაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა და მძიმე შედეგი მოყვა, გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 240 მუხლის მეორე ნაწილითა და 187 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს.
ბათუმში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრმა ალი ასადომმა მიუსამძიმრა. პატივცემულო ბატონო პრემიერ-მინისტრო, ღრმა მწუხარებით შევიტყვეთ ბათუმში საცხოვრებელი ბინის ჩამონგრევის შესახებ, რომელსაც მოჰყვა მსხვერპლი. ამ ტრაგედიასთან დაკავშირებით სამძიმარს გიცხადებთ პირადად თქვენ დაღუპულთა ოჯახებსა და ახლობლებს, მთელ საქართველოს მოსახლეობას, ხოლო დაშავებულებს უსურვებთ მალე გამოჯანმრთელებას. ნათქვამია ალი ასადოვის სამძიმრის წერილში, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მიიღო. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა ბათუმში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით ეუთოს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებათა ოფისის საარჩევნო სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელის სამძიმრის წერილიც მიიღო. ძვირფასო ბატონო პრემიერ-მინისტრო, ღრმად დამამწუხრა ბათუმში საცხოვრებელი შენობის დანგრევის შესახებ ინფორმაციამ, რომელსაც სულ მცირე ხუთი ადამიანი სიცოცხლე შეეწირა და რამდენიმე ისევ იძებნება. ოდირის საარჩევნო სადამკვირვებლო მისიის სახელით ღრმა სამძიმარსა და გულწრფელ თანაგრძნობას უცხადებთ მსხვერპლთა ოჯახებსა და ქართველ ხალხს. დაშავებულებს სწრაფ გამოჯანმრთელებას უსურვებთ. ნათქვამია სამძიმრის წერილში. შეერთებული შტატები გულწრფელ თანაგრძნობას უცხადებს ბათუმში საცხოვრებელი კორპუსის ჩამონგრევის შედეგად დაზარალებულებს. ამის შესახებ საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადებაშია ნათქვამი: ჩვენ მუდამ გვემახსოვრება დაშავებულები, დაკარგულები და დაღუპულები. ჩვენი პატივისცემა მაშველებს, რომლებიც ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად დაუღალავად მუშაობენ. ნათქვამია საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. საქართველოში შვედეთის ელჩი ბათუმში შენობის ჩამონგრევის შედეგად ტრაგიკულად დაღუპული ადამიანების ოჯახებს უსამძიმრებს. ძალიან მწუხარ ბათუმში შენობის ჩამონგრევის შედეგად ტრაგიკულად დაღუპული ადამიანების გამო. ფიქრებით დაღუპულთა ოჯახებთან ვარ, იმედი მაქვს, რომ დაშავებულები გამოჯანმრთელდებიან. გამძლებას უსურვებ მამაც მაშველებს, წერს საქართველოში შვედეთის ელჩი. ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამომწუხარებას გამოთქვამს უკრაინის საელჩოც: გვინდა გულწრფელი თანაგრძნობა გამოუცხადოთ მოძმე ქართველ ხალხს ბათუმში საცხოვრებელი სახლის ჩამონგრევის შედეგად ადამიანების ტრაგიკულად დაღუპვის გამო. მომხდარის გამო ღრმად ვართ დამწუხრებულნი, ნათქვამია საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. გვინდა გულწრფელი თანაგრძნობა გამოუცხადოთ მოძმე ქართველ ხალხს ბათუმში საცხოვრებელი სახლის ჩამონგრევის შედეგად ადამიანების ტრაგიკულად დაღუპვის გამო. თავსხრით ღრმა მწუხარების ნიშნად. ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამო საქართველოში 11 ოქტომბერი გლოვის დღედ გამოცხადა. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა: ღრმად მწუხარებას გამოვთქვამ ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამო და ვუსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. მათთან ერთად ამ საზარელ ტრაგედიას სრულიად საქართველო გლოობს, ნათქვამია პრემიერის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. დიდი გულის ტკივილით უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახის წევრებს, ახლობლებს, ბათუმს და სრულიად საქართველოს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე მოახდინა მყისიერი რეაგირება და დადგა შესაბამისი პასუხისმგებლობა კონკრეტული პირების მიმართ. უნდა დაველოდოთ გამოძიების საბოლოო შედეგებს. მადლობა ჩვენს გმირმაშველებს. ამის შესახებ განცხადებას ავრცელებს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე თორნიკე რიჟვაძე. საქართველოს პრეზიდენტი ავრცელებს განცხადებას: ვდგავარ იმ ადამიანებისა და ოჯახების გვერდით, რომლებსაც ეს ტრაგედია შეეხოთ. თანავუგრძნობ მათ და თანადგომას უცხადებ ამ უმძიმეს წუთებში, ამბობს საქართველოს პრეზიდენტი.
ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ბათუმში მომხდარ ტრაგედიას ეხმაურება და დაღუპულთა ოჯახის წევრებს, მეგობრებსა და ახლობლებს უსამძიმრებს. სიტყვებით რთულია იმწუხარების გადმოცემა, რომელიც ასეთი ტრაგედიის დროს გეუფლება. თითოეული გარდაცვლილი ადამიანი, განსაკუთრებით თითოეული ბავშვი, რომლის გადარჩენის იმედიც გუშინ ყველა ჩვენგანს უკანასკნელ წუთამდე არტოვებდა უდიდესი ტკივილია. უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახის წევრებს, მეგობრებსა და ახლობლებს მადლობა მაშველებს თავგან წირვისთვის, წერს ირაკლი კობახიძე. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე კახაკუჭავა ბათუმში მომხდარ ტრაგედიას კიდევ ერთხელ ეხმაურება. ყველა სიტყვა უძლურია, ვგლოობთ ბათუმში მომხდარი საშინელი ტრაგედიის მსხვერპლებს, რომელთა შორის არიან ბავშვები. უსამძიმრებ მათ ოჯახებს და სრულიად საქართველოს, აღნიშნავს პარლამენტის თავმჯდომარე. ქართული ოცნების გენერალური მდივანი, თბილისის მერი კახაკალძე ბათუმში მომხდარ უბედურ შემთხვევას ეხმაურება. მძიმე წუთები უდგას საქართველოს ყველა შეგვზრა ბათუმში მომხდარმა საზარელმა შემთხვევა. ჩვენმა გმირმა მაშველებმა უკვე შეძლეს რამდენიმე ადამიანის გადარჩენა და სამაშველო სამუშაოები გრძელდება. ლოცულობთ ნანგრევებში მოყოლილი ადამიანების გადასარჩენად, რომელთა შორის ბავშვებიც არიან. ღმერთმა მშვიდობა მისცეს ჩვენს ქვეყანას, წერს კახაკალძე ფეისბუქზე. ქართული ოცნების გენერალური მდივანი, თბილისის მერი კახაკალაძე ბათუმში მომხდარ ტრაგედიას კიდევ ერთხელ ეხმაურება და აღნიშნავს, რომ ღონისძიება, რომელიც სატელევიზიო ფორმატი თბილისობის აღსანიშნავად უნდა ჩატარებულიყო, გაუქმდება. თანხა ტრაგედიის დროს გარდაცვლილთა ოჯახებისა და დაზარალებულთა დახმარების ფონდში გადაირიცხება. ქრონიკაში რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ბათუმში მომხდარი ტრაგედიის გამო ქართული ოცნება 12 ოქტომბრამდე ყველა საარჩევნო პოლიტიკურ აქტივობას წყვეტს. ბათუმში დატრიალებულმა უმძიმესმა ტრაგედიამ მთელი ქვეყანა შეძრა. ღრმა მწუხარებას გამოუთქვამთ და უსამძიმრებ დაღუპულთა ოჯახებს, ახლობლებსა და სრულიად საქართველოს, ნათქვამია პარტიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ზუგდიდი დღეს არის ჭირისუფალი, ისევე როგორც მთელი საქართველო. გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ განცდა უდიდესი ტკივილისა და ჩვენი ფიქრები მიმართულია დაღუპულთა ოჯახებისაკენ და ვუცხადებთ მათ თანადგომას, ნათქვამია ზუგდიდის მერობის კანდიდატის მამუკა წოწერიას განცხადებაში. დღეს ზუგდიდი, როგორც მთელი საქართველო, არის ჭირისუფალი, ერთადერთი განცდა დიდი ტკივილის და ჩვენი ფიქრები მიმართულია დაღუპულთა ოჯახებისკენ და ვუცხადებთ მათ თანაგრძნობას. აქედან გამომდინარე, ქართული ოცნების ზუგდიდის შტაბი 12 ოქტომბრამდე წყვეტს ყველანაირ პოლიტიკურ და წინასაარჩევნო აქტივობას, ხოლო ამ ფონზე ნაციონალური მოძრაობა დღეს ზუგდიდში გეგმავს პროვოკაციულ აქციას. მე მოუწოდებ ჩვენს მომხრეებს, აქტივს, ზუგდიდელებს, არანაირი სიახლოვე, არანაირი კონფრონტაცია ამ მორალთან გაუცხოვებულ პოლიტიკურ ძალასთან, შევინარჩუნოთ სიმშვიდე და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ჩვენა ვართ ჭირისუფალი. როგორია გავლენა ბათუმში მომხდარი ტრაგედიის ოპოზიციის დღის წესრიგზე? როგორ ჩანს, დაანონსებული აქციები გლოვის დღის მიუხედავად მაინც ჩატარდება? ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობენ. სწორედ იმიტომ რომ არის გლოვის დღე და სწორედ იმიტომ რომ დატრიალებულია ტრაგედია, შევცვალეთ ფორმატი და გმირი იყოს სხვა ფორმატის და ზუსტად ვაგიტო შევცვალეთ, რომ იქნება მდუმარე ყოველგვარი მეგაფონების, დინამიკების და ასე შემდეგ, მაგრამ აქცია ოცნებად იქნება. აქცია ჩვენი პარტია უერთდება და კონკრეტული მოთხოვნით გაყალბებული და ცუდად ჩატარებული არჩევნების ვაპროტესებ და ვითხოვთ საოლქო საარჩევნო კომისიისგან კანონის დაცვას.
დღეს სხვა სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვება. საქართველოს ეროვნული ნაკრები მსოფლიოს 2022 წლის ჩემპიონატის შესარჩევ ციკლში რიგით მეექვსე მატჩს დღეს საბერძნეთის წინააღმდეგ ჩაატარებს. ბათუმის ახალ სტადიონზე მატჩი ზუსტად 20 საათზე დაიწყება. Batumshi 26 მაისის ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსის ნგრევის შედეგად მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით დღეს ბათუმში დაგეგმილი საქართველოს საბერძნეთის საფეხბურთო მატჩი მაყურებლის გარეშე ჩატარდება. განცხადებას საკოორდინაციო საბჭო ავრცელებს. 5 ოქტომბრის გადაწყვეტილება მატჩზე მაყურებლის 33%-ის დაშვების შესახებ ძალა დაკარგულად გამოცხადდა. მაყურებელს ბილეთებში გადახდილი თანხა უკან დაუბრუნდება, მატჩზე დასწრება შეძლებს მხოლოდ საბერძნეთის დელეგაცია, რომელიც უკვე ბათუმში იმყოფება და საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლები მკითხულობთ განცხადებაში. ნიკა კვარაცხელიას ჯგუფურად განზრახ მკვლელობაში ბრალდებულების გიორგი კაველაძისთვისა და აკო ჭელიძისთვის შეფარდებული აღკვეთის ღონისძიება სასამართლო ძალაში დატოვა. დღევანდელ სასამართლო პროცესზე მოხდა აღკვეთის ღონისძიების კანონიერების დადასტურება. პროცესს ბრალდებულებიც ესწრებოდნენ, მათ დუმილის უფლება გამოიყენეს და მომხდართან დაკავშირებით არ ისაუბრეს. ბრალდებულების მიერ ჩადენილია განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის სიცოცხლის წინააღმდეგ მიმართული ქმედება. ამავდროულად ბრალდებულები მიიმანე დანაშაულის ჩადენის შემდეგ, ბრალდებულებმა გადამალეს დანაშაულის ჩადენის იარ ცეცხლსასროლი იარაღი. გამოძიება მუშაობს ძალიან ბევრი კუთხით, მოტივის, ხელშემწყობი პირების, ინტელექტუალური თუ მატერიალური კუთხით დამხმარე პირების მიმართ. შესაბამისად ხორციელდება კომპლექსური საგამოძიებო და ოპერატიული მოქმედებები და აქედან გამომდინარე, რომ არ შეეშალოს ბრალდების მხარეს, ანუ გამოძიებას ხელი რომ არ შეეშალოს ობიექტური ჭეშმარიტების დადგენაში, მიზანშეწონილი იქნა ბრალდებულების პატიმრობაში დატოვება. აი, თავს ამნაშავეთ არ ცნობს ამ ეტაპზე და იყენებს დუმილის უფლებას, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს პოზიცია შესაძლებელია იყოს საბოლოო, მას ნებისმიერ ეტაპზე უფლება აქვს მისცეს ჩვენება და შეიცვალოს პოზიცია. პატიმრობა არ გახლავთ ჩვეულებრივი მდგომარეობა, ეს გახლავთ განსაკუთრებული მდგომარეობა და პატიმრობის განთავისუფლებისკენ სწრაფვა. ეს ინტერესი არის ბრალდებული, შეიძლება და დაცვის ხარის, მაგრამ მოვალეობა არა. მოვალეობა არის ბრალდების ხარის და დავტოვოთ, მოდით ციხეში. ეს ნიშნავს იმას, რომ უნდა კონდეს შესაბამისი არგუმენტები. დღეიდან ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრში ქართველი პედაგოგებისა და ფსიქოლოგებისთვის ტრენინგები და სემინარები ჩატარდება. მიზანი პრევენცია და პროფილაქტიკა. ტრენინგები პროგრამა კომპასის ფარგლებში პოლონეთის ანტინარკოტიკული ბიუროსა და ფონდ პრაისტერნოს დახმარებით ხორციელდება. დღეს ჩვენი სტუმრები პოლონეთის ანტინარკოტიკული ბიუროდან და ფონდ პრაისტერნოს მიერ გახორციელებული პროექტის ფარგლებში არიან ფსიქიკური ჯანმრთელობის ნარკომანიის პრევენციის ცენტრში სტუმრად და მიმდინარეობს მეორე ეტაპი პროგრამისა კომპასი, რომელიც ითვალისწინებს კადრების მომზადებას სკოლებში, ფსიქოლოგების და პედაგოგების მომზადებას სკოლაში. კომპასი არის პრევენციული პროგრამა, რომელიც ფსიქოაქტიურ ნივთიერებებთან დაკავშირებით განხორციელდა. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმით რომ ძირითადად საუბარია დამოკიდებულებებზე. სპოტკარიში ჩვენი ტრენინგი განკუთვნილია პედაგოგებისთვის, რომლებიც იმუშავებენ 13-დან 15 წლამდე ბავშვებთან. მნიშვნელოვანია ადამიანებმა, რომლებიც ამ ტრენინგს გაივლიან, შეძლონ სწავლების ჩატარება რეგიონებში და აქტივობები ჩატარდეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბათუმში მაშველებმა ნანგრევებში კიდევ ერთი ცხედარ ცოტახნის წინ მიაკვლიეს. სავარაუდოდ ის ტრაგედიის ბოლო მსხვერპლია. ჩვენი ინფორმაციით გარდაცვლილი ჯემალ ბაუჟაძეა, რომელიც არსებული ინფორმაციით სტუმრად ახლობელთან მიდიოდა.
სამძებრო სამუშაოები შეჩერებულია. ცოტა ხნის წინ მედიასთან კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრმა და ახლა შეგვიძლია მისი კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ჩვენი ვარაუდით არც ერთი დაკარგული აღარ არის და სამძებრო სამუშაოები შეჩერდება. იქიდან გამომდინარე, რომ მშენებლები მაინც ვარაუდობენ, რომ საფრთხეა შეიძლება კიდევ მოხდეს რაღაც ჩამოშლა რაღაცა ნაწილის, სულ ცოტა, ხედავთ, თუ სინკარებია, ეგრეთ წოდებული სინკარები, ბიტონები გადმოწეული და სანამ არ მოხდება მშენებლების შეკრება, ეხლა იმჟელებენ, თუ როგორ უნდა მოხდეს ეს ბიტონების ჩამოხსნა, სინკარების ჩამოხსნა და დაექვემდებარება დემონტაჟ თუ არის რაღაც ნაწილი მაინც, თქვათ, რომელიც იყო მიბულიან კორპუსზე, ამას უკვე მშენებლები გააწყვეტავენ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს წერტილი ჯიზე. შაბათის ქრონიკა დაიწყება ზუსტად 8 საათზე. მე ხვალამდე გემშვიდობები, ნახვამდის.